სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი. დღეს მართლმადიდებელი ეკლესია დღესასწაულობს სამწმინდას წმინდანის ხსენებას დავით მეფისა წინასწარმეტყველისა ისრაელის მეფისა მოციქულისა იაკობისა და იოსებ დამწინდველისა სამივე საოცარი მაგალითია დიდი ღვაწლისა, დიდი სულიერობისა, დიდი მოღვაწეობისა. მე მინდა თქვენი ყურადღება მივახციო დავით მეფის წინასწარმეტყველის ცხოვრებას. თქვენ იცით, მაგრამ შეგახსენებთ. დავით მეფე იყო მეშვიდე შვილი მშობლების და იყო მწყემსი. მაგრამ იყო ძლიერი სულითა, ძლიერი სარწმუნოებითა. როცა მეფე საული ეომებოდა ფილისტიმელებს და გამოიდა გოლიათი საულის წინააღმდეგ ისრაელის ჯარის წინააღმდეგ ამ დროს მივიდა და მიუტანა საჭმელი თავის ძმებს დავითმა. პატარა იყო და დაინახა როგორ შეურაცხყოფდა გოლიათი ისრაელს და სთხოვა მეფე საულს რომ მე გავალ მის წინააღმდეგო და მეფემ უპასუხა რომ შენ ვერ გახვალ, შენ პატარა ხარ ჯერაო. მერე დავითი ეუბნება რომ როცაო ლომი ან დათვი იტაცებს სხვარსო მე მივსდევ მასო ხელს ჩავჭიდებ ფაფარშიო ყელშიო და ვახრჩობო. ესე იგი რამხელა ძალა ხონია მას რომ ლომს ახრჩობდა და დათსა. ძალიან გაოცდა მეფე საული და უთხრა მას რომ მაშინ ჩაიცვიო ჩემი საომარი ტანსაცმელი მუზარადი და ჩაიცვა და საული იყო მაღალი დავითი არ იყო ისეთი მაღალი და დავითმა უთხრა რომ მე ეს არ გამომადგებაო, მე მაქვსო შურდულიო და შურდული თქვით მოვკლაო. და მართლაც მოკლა დავითმა მოარტყა თავში და მივიდა და მისივე ხმლით მოჰკვეთა თავი და მიუტანა მეფეს. აი ესე დაიწყო დავითის გამდიდება. როცა დავითი გახდა მეფე ისრაელისა და დაამთავრა
ომები ზეიმით შედიოდა და იერუსალიმში და მთელი ხალხი აქებდა და ადიდებდა მას, მან გააჩერა და უთხრა, გადაეცით ხალხსო, რომ უფალი მეფობს. ესე იგი მე კი არაო, უფალი მეფობს. ეს შესანიშნავი მაგალითია, როცა ჩვენ გვეუბნებიან ქებას, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ უფალი მეფობს და არა ჩვენ. აი დღეს მისი დღესასწაულია და თბილისში არის თქვენი იცით დავით მეფის სახელობის ტაძარი და თუ გექნებათ დრო და საშუალება მიბრძანდით და ილოცეთ იქ. დღეს ასევე მე მინდა გესაუბროთ იმის შესახებ, რომ მრავალი ადამიანია, რომელიც ელოდება სამსახურს, ელოდება სამუშაოს, ელოდება სამუშაო ადგილს, იმ დროს, როცა სამსახური და სამუშაო ადგილები ბევრია. და მე მინდა, რომ ჩვენმა ხალხმა იფიქროს თავის მომავალზე, იფიქროს იმაზე, რა უნდა ვაკეთოთ. ასეთი დევიზი ითქვა, ვილოცოთ, ვიფიქროთ, წარმოვშვათ იდეები და ვიშრომოთ. აი ეს თუ ამას გავაკეთებთ, ჩვენ ბედნიერი ვიქნებით. მე გავიმეორებ კიდევ, ვილოცოთ, ვიფიქროთ, შევათ იდეები, ახალი იდეები და ვიშრომოთ. აი მე მინდა, რომ ახალგაზრდობა შეუდგეს ამას და მე მინდა ვანუგეშო ჩვენი ახალგაზრდობა, რომ არის საშუალება, არის გამოსავალი ამ მძიმე ეკონომიური მდგომარეობიდან. არსებობს მცირე და საშუალო ბიზნესი და ჩვენთან იქმნება ასეთი ჯგუფი, სადაც ასწავლიან აი ამ ბიზნესს, ასწავლიან ამ შრომას, სულ შეიძლება თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, სულ უბრალო რაღაც იყოს და მოიტანოს დიდი საშუალება ადამიანისთვის ან ოჯახისთვის. აი ორშაბათს ხვალ 12 საათზე ახალგაზრდულ ცენტრში იქნება ასეთი საუბარი და მერე ლექციები იქნება. ვისაც გაქვთ სურვილი
აუცილებლად მობრძანდით, მეც ვიქნები თუ შევძელი და თუ სხვა არაფერმა შემიშალა ცხელი. დღეს ბედნიერი დღეა და მე მინდა დავაჯილდოვო ჩვენი ზოგიერთი საერო და სასულიერო პირი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ცნობილი პიროვნება ბატონი ფრიდონ თოდუა, რომელსაც აქვს თავისი საავადმყოფო ძალიან ბევრს ეხმარება და ბევრი განიკურნა მის საავადმყოფოში და ჩვენ გამოიტანეთ შემდეგი განჩინება. სახელითა, მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. ქართული მედიცინის განვითარებაში შეტანილი დიდი წვლილისათვის ბატონი ფრიდონ თოდუა დაჯილდოვდეს საქართველოს ეკლესიის უმაღლესი ჯილდოთი, წმინდა გიორგის ოქროს ორდენით, ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუმა-ფხაზეთის მიტროპოლიტი. ახსიოს სამღვდელოება ჯილდოვდება სქიარქიმანდრიტი ეგნატე ხურტანიძე დაჯილდოებულია მეორე ჯვრის სტარების უფლებით. ახსიოს არქიმანდრიტი დემეტრე თეთრუაშვილი დაჯილდოებულია მეორე ჯვრის სტარების უფლებით. ახსიოს იღუმენი ონოფრე წულაძე დაახვანილია არქიმანდრიტის ხარისხში. ახსიოს დეკანოზი გაბრიელი ბენიაიძე დაჯილდოებულია მიტრის სტარების უფლებით. ახსიოს დელი პეტრე ხუმარაშვილი ახვანილია დეკანოზის ხარისხში და დაჯილდოებულია ოქროს ჯვრით. ახსიოს ღდელი ზახარია ყველაშვილი
ახვანილია დეკანოზის ხარისხში და დაჯილდოებულია ოქროს ჯვრით. ახსიოს დღეს ვლოცავთ თბილისის სასწრაფოს სამედიცინო დახმარების ცენტრს. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ და გაგაძლიეროთ, რომ თქვენ ეხმარებით მრავალ გაჭირებულ ადამიანს. ეხლა ჩვენ შევასრულებთ სახელმწიფო პარაკლისს. თქვენ იცით, რომ არ შესრულებულა ჯერ სახელმწიფო პარაკლისი, ხვალსაღამოს უკვე ძველით დგება ახალი წელი და ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ უფალმა აკურთხოს მშვიდობით გვირგვინი ახალი წელისა. ამინ. ამინ.